თუ აირჩევთ ახალ ალტერნატივას, ჩვენი ქვეყანა აღარასოდეს წავა წინ და ისევ დარჩება უპატრონოდ. მიუხედავად ჩვენი ამ პარტავნებისა, ყველამ უნდა გავაცნობიეროთ, რომ სხვისი მითითების გარეშე არ შეგვიძლია საკუთარი ნების გამოხატვა და აუცილებლად უნდა შევეგუოთ, რომ ვერასოდეს ვერ ავაშენებთ ძლიერ სახელმწიფოს. ღალატი და უნდობლობა ჩვენ სისხლშია და ყველამ კარგად უნდა დავინახოთ, რომ შველა არ საიდან ჩანს და მოგატყუებთ თუ გეტყვით, რომ საქართველოს წინ დიდი მომავალია. ჩვენ ამის ღირსები არ ვართ და რაც მთავარია უნდა გვახსოვდეს, აღარავის აღარ გვჯერა იმის, რომ ჩვენი სახელმწიფო ჩვენი ოჯახია. თუ აირჩევთ ახალ ალტერნატივას, ჩვენი ქვეყანა აღარასოდეს დარჩება უპატრონოდ. ყველამ უნდა გავაცნობიეროთ, რომ შეგვიძლია საკუთარი ნების გამოხატვა და აუცილებლად ავაშენებთ ძლიერ სახელმწიფოს. ყველამ კარგად უნდა დავინახოთ, რომ საქართველოს წინ დიდი მომავალი აქვს. და რაც მთავარია უნდა გვახსოვდეს, ჩვენი სახელმწიფო ჩვენი ოჯახია.